BMG Უთეს სატელევიზიო სეზონს იწყებს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ვალერი ჩეხერიას, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს და ილია კუნჭულია საქართველოს ფერმერთა ასოციაციის სერტიფიცირების სპეციალისტ მასპინძლობს. ძალიან საინტერესო ამბები გეუბნებათ წინ. სასტუმრო ბიზნესში წარმატებული აჭარა ჯგუფი სოფლის-მეურნეობის სექტორში ინვესტიციების განხორციელებას გეგმავს. აი რას და როგორ ამას თავად ნინოს და მისი რუბრიკის სტუმრები გვეტყვიან. ნინო დილამშვიდობით და წარმატებული ეთერი. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს განახლებული ეთერით. Ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დაიწყება ჩვენი ეთერი იქიდან გამომდინარე, რომ არაერთ ახალ პროექტს დავაანონსებთ და იქიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი აქტუალური თემა გაჩნდა სოფლის მეურნეობაში, დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო ეთერები ძალიან საინტერესო იქნება. თუმცა თავდაპირველად მინდა აქცენტი გავაკეთო ახალ პროექტზე, რომელსაც აჭარა ჯგუფი უერთდება, ეს არის პროექტი უდაბნო. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის თუ მოისმინოს რას გეგმავს ამ მიმართულებით აჭარა ჯგუფი და რამდენად მნიშვნელოვანია სტანდარტიზირება ყველაფრის და როგორი ესეთ კი სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას საქართველოში სტანდარტიზაცია სოფლის მეურნეობის კუთხით. ვალერი მოგესალმები. მოგესალმები ილია, დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი რაზეც მინდა გკითხო, ეხლა ჩემი დამოკიდებულება აჭარა ჯგუფის მიმართ, მე მგონი მაყურებელმა კი არა უკვე ყველა მიცის, ვინც ტელევიზორს არ უყურებს მათაც. პირველი მაინტერესებს რატომ უდაბნო და რატო სოფლის მეურნეობის მიმართულება, იმიტომ რომ თქვენი ყავს სწორედ ის ადამიანები, ვინც ფერმერებს დაუჭირეთ მხარი და აქვე მინდა ის განმარტება გავაკეთო, რომ ამ თქვენი პროექტით ფერმერებს არ ექნებათ არანაირი საფრთხე, ისინი რეალიზებას კვლავ შეძლებენ თქვენს ობიექტებზე მათ მიერ წარმოებული პროდუქტის, თქვენ სხვა ნიშა გაქვთ აღებული და რა მიმართულებაა ეს? მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. როგორც რამოდენიმეჯერ აღმინიშნავს, არ წარმოგვიდგენია სასტუმროს ქსელის ჰოსპიტალიტის განვითარება ქვეყანაში, ისე რომ არ განვითარდეს ფერმერი, არ განვითარდეს საკვების მიმართულება, არ განვითარდეს ღვინო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ერთი შემადგენელი გადაბმული ნაწილი. აქედან გამომდინარე, ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა პირველი ნაბიჯები გადაგვეტკა სოფლის მეურნეობის სფეროში, რასაკვირველია, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ფერმერებისგან აღარ ვიმუშავებთ ესე აქტიურად პირიქით. ჩვენ ერთ-ერთ ნიშა დავიჭირეთ, რომელიც ნუშის განვითარების მიმართულებას შეეხება, სადღაც 1300 ჰექტარზე უკვე გაშენებული გვაქვს ნუშის მიმართულება, ასევე ვაკეთებთ იმ რამოდენიმე მიმართულებას, რომელიც დღესდღეობით არ არის პოპულარული მთელი წლის განმავლობაში. ეს არის კენკრა მაგალითად, რომელიც მარწყვი, მალინ, ჟოლო, მაყვალი და ასე შემდეგ. ეს არის ის მიმართულებები, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი ძალიან სეზონურია დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. საკმაოდ დიდია, მოთხოვნა ძალიან დიდია, ქართული არის კიდევ ერთხელ. თუმცა რა სეზონურია და ადამიანებმა იციან, რომ ხოლმე ზაფხულში შეუვლიათ, ან თუ ზამთარში არის, ეს ისეთი არ არის, როგორც გემოვნური თვისები. ყოველთვის ის ასოცირდება, რომ რაღაცა ხელოვნური მოყვანილი არის, ან რაღაც ესეთი. ამიტომ ზუსტად ეს არის ის პირობა და ეს იყო ის მოთხოვნა, რატომაც დავიწყეთ ამ მიმართულების განვითარება, იმიტომ რომ რასაკვირველია ეს არის ფერმაში გაზრდილი, რასაკვირველია ეს არის სოფლის მეურნეობის პროდუქტი, რასაკვირველია ისეთივე მისაღებია როგორც საფხულის პერიოდში და ასე რომ და ისეთვე სუფთა და გემრიელი ასევე რომელიც სეზონზე მოსული. აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის კიდევ ერთხელ ვიძახი რა ტურისტების რაოდენობა, ძალიან დიდი არის მოთხოვნა უკვე საქართველოს ბაზარზე კვების მიმართულებით. დღეს წლევანდელმა წელმა განსაკუთრებით კარგად დაგვანახა ეს მიმართულება. ამ პროდუქტის გამოყენება ნამცხრიდან დაწყებული, არ ვიცი და ჯემით დამთავრებული ძალიან დიდი მოთხოვნაა. ასე რომ ზუსტად ამ მიმართულებებით, ორი ამ ძირითადი მიმართულებით წავედით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის საკმაოდ დიდი ტერიტორია, უდაბნოს სახელწოდებით, სადაც შევიყვანეთ წყალი, გავაკეთეთ გასარწყავებიანება და რამოდენიმე კულტურასთან კულტურებზე კიდევ დავიწყოთ მუშაობას, გავაკეთებთ აუცილებლად გვინდა მეცხოველეობას, თუმცა ეს მხოლოდ რძის პროდუქტის მიზნით იქნება გამოყენებული და კიდევ ერთხელ ვიძახი რა, იქ სასტუმროს მიმართულების განვითარებასაც ვაპირებ, სადაც უბრალოდ სილამაზეს შექმნის, როგორც ემოციას. კი, როგორც ფერმერი შეგიძლია გახდა ერთი დღით ან რამდენიმე დღით ჩახვიდე, მოხნა და დარგო, მიიღო მონაწილეობა ფერმაში, მოწყვიტო მე შენი პროდუქტი და მზარეულმა შეუძლია რომ გაგიკეთოს უგემრიელესი ვახშამი მე შენივე ხელით დაკრეფილი ან დარგული პროდუქტი. ასე რომ ეს არის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ოაზისის ტრანსფორმაცია ხდება, უბრალოდ უდაბნოს ტრანსფორმაცია ხდება ოაზისად ფაქტიურად აი ეს აბსოლუტურად კი, რაღაცა მომენტში არის კიდევ
კიდევ ერთხელ ვიცახი და ეს არ არის ეს არის სორეული პერსპექტივაშიც დიდი გრძელვადიანი პროექტი არის. კიდევ ერთხელ დავიწყეთ და პირველი დიდი ნაბიჯები უკვე გადავდგით. მეორე ნაბიჯი იქნება უკვე რესტორნის სასტუმროს გახსნა და რამოდენიმე კულტურების დამატება და ნამდვილად რაღაცა 2 წელს განმავლობაში იქნება ახალი ოაზისი და ძალიან ახლოს თბილისიდან და ძალიან მნიშვნელოვანია. და მე როგორც ვიცი, ასევე პროფესიული სწავლებაც ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ დღეს ეს პროფესიული სწავლება პრინციპში განათლება პრიორიტეტია, არა მხოლოდ ქვეყნისთვის, არამედ ჩვენთვის, კერძო სექტორისთვისაც, არასამთავრობო ორგანიზაციისთვისაც, იქიდან გამომდინარე, თუ არ იქნა განათლება, წარმოუდგენელია, ასე ვთქვათ, სოფლის-მეურნეობაში, მე ამ ჩემს იმას მოკლე იმას შემოვიფარგლები კომპეტენციაში წარმოუდგენლად მიმაჩნევთ, რომ ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც დღეს მსოფლიოში არის, ჩვენთან არ არის. აბსოლუტურად. ამ პროექტის განხორციელებამ დაგვანახა თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად დეფიციტი არის დღეს ამ დარგის სპეციალისტები, ისევე როგორც დაუშვათ სხვა ყველა მიმართულებით. დავეჯახეთ ისეთ პრობლემას, რომელმაც აუცილებელი გახადა, რომ რაღაცა დონეზე სასწავლო ცენტრის განვითარება გააზრდა და აუცილებლად მივაბავთ, იმიტომ რომ ეს უკავშირდება სოფლის-მეურნეობას, ეს უკავშირდება სტუმარ-მასპინძლობის მიმართულებას, ეს უკავშირდება იმ ეკონომიკურ განვითარებას, რომელიც დღეს ყველაზე მოთხოვნადი არის საქართველოს ბაზარზე, ტურიზმს უკავშირდება და აქედან გამომდინარე ზუსტად ამ პროფილებით გვინდა რომ რომელიღაცა საერთაშორისო კარგი სასწავლებელის მაგალითი გადმოვიღოთ და ზუსტად ანალოგიური სწავლების კურსი შევქმნათ და იყოს რასაკვირველია ეს 3-4 მიმართულება და თავისივე იქვე ადგილზე პრაქტიკის გავლით და ასე შემდეგ. ილო, ჩვენთან მინდა შეკითხვით გადმოვიდე, მაინტერესებს აი სოფლის-მეურნეობის კუთხით, რა გამოწვევებია სტანდარტიზაციაში? მე ვიცი რომ გეოგაფს ჩვენ უდგეხარ სათავეში, ძალიან აქტიურად ხარ ჩართული, ახალი სტანდარტი შემოვა ქვეყანაში პირველადი წარმოების, რაც ვალერი აღნიშნა, ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ჩვენ სოფლის-მეურნეობა განვითაროთ, ფერმერებიც სტანდარტიზაციას უნდა მიყვნენ. დიახ, ნამდვილად ეგრეა. გეოგაფი არის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკების ადგილობრივი სტანდარტი პირველ ეტაპზე მხოლოდ ხილისა და ბოსტნეულისათვის, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ფერმერთა ასოციაცია USAID-ის მხარდაჭერით პროექტ ზრდას ფარგლებში. გეოგაფის არსებობა ქართულ ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც როგორც ვნახეთ, ქართველი ფერმერები არ აღმოჩნდნენ მზად ევროკავშირის გახსნილი ბაზრებისთვის, რადგანაც ევროპის ბაზარზე არის ძალიან მაღალი მოთხოვნები, არის იქაური საერთაშორისო სტანდარტი Global Gap, რომელიც ჩვენი ფერმერებისთვის არის რთული მისაღწევი ამ ეტაპზე, ამიტომ ბაზრიდან წამოვიდა მოთხოვნა, რომ გაჩენილიყო ადგილობრივი სტანდარტი, რომელიც მოიცავს ფერმერული მეურნეობის განვითარებას, მდგრადი სოფლის მეურნეობისა და სასურსათო სისტემების პრინციპების გათვალისწინებით. ძალიან კარგია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ საპილოტო პროექტი ჩაეშვა და ფერმერები აქტიურად არიან ჩართულები და პრინციპში უნდა დავასრულოთ ჩვენი ეთერი, მოკლე ეთერები გვაქვს, ეხლა ერთი კომენტარი მინდა, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური იყო გუშინ კანაფის წარმოება, ამას მოყვა გაურებული აზრი, ერთი ამბობს რომ კარგია, მეორე ამბობს რომ ცუდია, შენთვის როგორც ბიზნესისთვის და შენთვის როგორც თქვათ იგივე სტანდარტის კუთხით, არის თუ არა ეს ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ნაბიჯი, იმის გათვალისწინებით, რომ რეალურად ეს არ არის ეს არ არის მიღება მარიხუანას, ეს არის წარმოება და გატანა ბაზარზე, ასე რომ ეს არის კიდევ ერთი დიდი შესაძლებლობა ქვეყნისთვის, რომ ეკონომიკა კარგად გაზარდოს და განავითაროს, ასე რომ მე ესე როგორც პროდუქტს ესე ვუყურებ, რომელსაც ძალიან ბევრი მაგალითი არის მსოფლიო ყველა ევროპული ქვეყნები, რომლებიც აწარმოებენ, თუმცა ლეგალურად არ მოიხმარენ მარიხუანას. და პირველად სტანდარტს გეოგაფი შეეხება თუ არა, მოდი ვთქვათ ესე კანაფის წარმოებას. აუცილებლად შეეხება თუ ამისი დრო დადგება უახლოეს მომავალში, რადგანაც მარიხუანა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნესი არის მსოფლიოში და საქართველოში აუცილებელია ინოვაციები და თანამედროვე ტექნოლოგიების და თანამედროვე სტანდარტების დანერგვა ამ სფეროშიც. ფიქრობ რომ საინტერესო შემდგომი ეთერები გველის, იმიტომ რომ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, იქიდან გამომდინარე რომ საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალი არის. ფიქრობ რომ მოვიწვიოთ ექსპერტები და ასევე კერძო სექტორი, თუ მათთვის რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ინიციატივები მთავრობის მხრიდან და ვფიქრობ რომ ახალი ხედვები, რომელიც აქვს მთავრობას, აუცილებლად უნდა იქნას გაზიარებული კერძო სექტორის და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. წინააღმდეგ შემთხვევაში არ მგონია რომ ესეთ ინიციატივებს მხარდაჭერა შემდეგ გქონდეს. მე შემიძლია ღიად გითხრა ნინო, რომ შენ ფაქტიურად არა მხოლოდ
პრემიერა გქონდა დღევანდელი საკუთარი რუბრიკის, არამედ დისკუსია კანაფის კულტივირების თემაზე, ფაქტიურად გახსენი ქართულ ტელესივრცეში. წარმატებულ სეზონს გისურვებ, უღრმესი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად მთელი ამ 3 წლის განმავლობაში. განსაკუთრებული მადლობა ვალერი ჩეხერიას, აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს, მეგობრობისთვის, პარტნიორობისთვის და ყველაფრისთვის, რასაც პირადად ვალერი და მისი გუნდი თემურ უგულავა ყველანი არ ვიცი აკეთებენ ამ ქვეყნისთვის, მათთან არის კავშირში. პირდაპირ არის მათთან კავშირში, შეიძლება ეწყინოს თემურსაც და ვალერისაც ეს ზედმეტი საუბარი, მათზე ყველა ის ბოლოდროინდელი საქართველოს მიღწევა და იდენტიფიცირება საერთაშორისო მედიაში, რაც მეწმუნეთ ფულში არ გამოიხატება, ეს წარმოუდგენელია ის ბენეფიტი, რომელსაც საქართველო იღებს ბოლოდროინდელი ჩვენი მედია coverage-დან გამომდინარე საერთაშორისო მედიაში. ამიტომ განსაკუთრებული მადლობა აჭარა ჯგუფს ამისთვის. უღრმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყო ილია კუნჭულია, ჩვენი პარტნიორი ფერმერთა ასოციაციის სერტიფიცირების სპეციალისტი და მანაც გაგვიზიარა თავისი კომპეტენტური აზრი ამ თემაზე.